ეს ოფისი არის თავარი ლოკაცია. დიახ, ვიხარ ჩეკლებინა ვიტარი. ჩადები ყველა. დიახ, შეგვიძლია. ქართული ყველა დანაშაულები. დღეს ჩვენ მოვედით კორუფციის ბუდესთან, იმიტომ რომ ქართული ოცნების ოფისს სხვა სახეს ვერ უწოდებთ. აგზიან ქართული ოცნების მაღალჩინოსნების ადამიანები, რომლებიც გადაწყვეტილებას იღებენ ამ ქვეყნის ბედის შესახებ და იმის ნაცვლად, რომ ყოველდღურად ზრუნავდნენ მოქალაქეობის კეთილდღეობაზე. მოშიშილე ბავშვებზე, 20 უცოლებზე, პენსიონერებზე, სამუშაო ადგილების შექმნაზე დაკავებულები არიან ერთადერთი რამით. როგორ მიიტაცონ მიწები, ტყეები, როგორ გაინაწილონ ხალხის მილიონები და ამით როგორ გააუძინონ მერე შემდგომში უკვე მოსახლეობას ცხოვრება. დიახ, ამ ქვეყანაში გაძვირებულია პროდუქტები, მედიკამენტები, კომუნალური გადასახადები, ტრანსპორტი და ამ გაძვირებულ ცხოვრებაში ადამიანებს უწევთ უბრალოდ შიმშილი. ამ ქვეყნიდან ადამიანები უბრალოდ გარბიან. და ხდება არა ქართული ოცნება, არამედ რუსული ოცნება საქართველოს ქართველების გარეშე. ამიტომ ვიბრძოლებთ მანამ, სანამ ეს დანაშაულებრივი რეჟიმი არ მოშორდება ამ ქვეყნიდან. აქციები იქნება ყოველდღიური. ეს არის დაანონსებული ჩვენს მიერ, სამოქალაქო აქტივისტების მიერ, ნაციონალური მოძრაობის მიერ და დიახ, თუ ვინმე საქ იმის მოლოდინი, რომ ქვეყანაში პროტესტები არ იქნება, აქციები არ იქნება. ძალიან ცდებიან, იმიტომ რომ ქვეყანა არის ეკონომიკური, სოციალური, პოლიტიკური კრიზისის ფონზე და შესაბამისად ყოველდღიურად იქნება აქციები და გაზაფხულის მოსვლასთან ერთად საპროტესტო ტალღა იქნება კიდევ უფრო ძლიერი და იქნება მრავალათასიანი აქციები. დიახ, ივანიშვილის სიზმარი დასრულდება ძალიან მალე და ეს ქვეყანა გათავისუფლდება რუსი ოლიგარქისგან. მომავლისათვის ბრძოლა. უკრაინის რადასთან დაკავშირებით იქ გამოიფინა იმ ქვეყნების დროშები, სადაც საქართველოს გარდა სამხედრო, ვინ სამხედრო დახმარება გაუწია უკრაინას. ოპოზიციამ ამასთან დაკავშირებით უკმაყოფილება გამოთქვა, თუმცა საგარეო სამინისტროსგან ეს განმარტება მოუწოდა. ანუ აპელირებს ოპოზიცია. თქვენ გენდობებოდათ, რომ ან საქართველოს დროშად ყოფილიყო, მანდ ის ქვეყნები იყო, რომ სამხედრო დახმარება გაუწია უკრაინას. ის რეზოლუცია, რომელიც საქართველოს მიიღო უკრაინასთან დაკავშირებით არის სამარცხვინო და მაში როდესაც ამ რეზოლუციას იღებდნენ, უნდა გახსენებოდათ 2008 წელს რა გააკეთა უკრაინამ. უკრაინამ ღია მხარდაჭერა გამოუცხადა საქართველოს, მათ შორის უკრაინის რადაში მაშინ ფრიალებდა საქართველოს დროშები და უკრაინის პრეზიდენტი პირველივე თხოვნისთანავე გაჩნდა საქართველოში. უკრაინაში უნდა ყოფილიყო რადაში საქართველოს დროშა, იმიტომ რომ იქ არ იყო ლაპარაკი მხოლოდ სამხედრო დახმარებაზე. იქ ვინც უკრაინას ღია მხარდამჭერი განცხადება გააკეთა, საქართველოს ხელისუფლება ვერ გაბედა, რომ რუსეთი ეხსენებინა თავის რეზოლუციაში და ჩვენ ნახეთ უკრაინის ელჩის განცხადებაც, რომ მათ არ მოეწონათ ბილათო თქვა. ჩვენ ნახეთ უკრაინის ელჩის განმარტებას, რომლებიც არიან ძალიან მადლიერები ასეთი რეზოლუციისთვის. საქართველო და უკრაინა არიან მეგობარი ქვეყნები და ისინი ამ ურთიერთობას ყოველთვის გაუფრთხილდებიან და ღიად არიტყვიან, რომ საქართველოს ხელისუფლების განცხადება იყო რუსეთის მხარეს, რუსეთის მაამებლური, მაგრამ ელჩების განცხადებაში, პოლიტიკოსების განცხადებაში ისმის უკმაყოფილება და ნაწყენი ტონი, რომ ეს განცხადება უნდა ყოფილიყო უფრო მეტად მწვავე და უფრო მეტად კაფიო რუსეთთან მიმართებაში. როდესაც საქართველოს ხელისუფლებამ არ ახსენა რუსეთი, ეს იყო მესიჯი, რომ რუსეთის მიმართ იყო მაამებლური განცხადება და არა უკრაინის ღია ხარდაჭერა.